სახელი თამამისად და ძისათა და სულისა წმინდისად. დღეს ყველა ადამიანი, რომელიც აზროვნებს, რომლისათვისაც სულ ერთი არ არის ჩვენს გარშემო რაც ხდება, ვისაც თავისი სამშობლო ქვეყანა უყვარს, როდესაც ერთად იკრიბებიან ხოლმე, ჩვენ საერთოდ ერთობა გვიჭირს ქართველებს, მაგრამ ერთნამეში მაინც ერთობა გვაქვს, რომ ყველა ხედავთ, რომ დიდი პრობლემების წინაშე ვდგავართ და ამ პრობლემებს ისიც ამძიმებს, რომ არის სრული გაურკვევლობა, არ ვიცით თვალე რა იქნება. როდესაც მოხვდები ხოლმე სადღაც ესეთ წრეებში, სადაც აზროვნება უყვართ, ფიქრი უყვართ, რაღაცნაირად პასუხისგებლობასაც კი გძნობენ ხოლმე. თუ რა უნდა გაკეთდეს, რომ გადავრჩეთ და შესაბამისად ჩვენ სამშობლოსთან ერთად გადარჩენენ ჩვენი შვილები, შვილიშვილები და მომავალი თაობა. მაგრამ აი ამ საუბრებში ხოლმე თანაც საუბარი აქვს, ესე მოდი ესე თქვა, ეს ცუდი სიტყვა, მაგრამ ნუ შეიძლება ესე ტექნიკურ ტერმინად გამოვიყენოთ, ინტელექტუალური ელიტა თქვა ჩვენი ქვეყნის. სხვადასხვა სასწავლებლები უმაღლესი იქნება თუ საშუალო და ასე შემდეგ, ვისაც ხელთ გარკვეულწილად მართველობა უპყრია. ერთი რამე შეიძლება ხოლმე ამ დროს აღინიშნოს გულის ტკივილით, რომ თითქმის არ კეთდება არასოდეს აქცენტი იმაზე, რომ ამ სამყაროში, ამ უკიდეგანო სამყაროს თავისი შემოქმედი ყავს, რომელმაც ჩვენთვის ადამიანებისათვის შექმნა ეს სამყარო და ყოველი ადამიანი განსაკუთრებული სიყვარულით უყვარს. არაფერი არ ხდება სამყაროში ისი უწმინდესი, მაგრამ ამავე დროს ყოვლის შემძლე ნების გარეშე. არც კარგი ხდება მის გარეშე, არც ცუდი ხდება მის გარეშე. იგრძნობა ხოლმე ასეთი საუბრების დროს, რომ ჩვენ ქრისტიანები არ ვართ, შეიძლება ვართ კულტურულად, ტრადიციულად, ნომინალურად. შეიძლება გვიყვარს ჩვენი ისტორია, გვიყვარს ჩვენი ტაძრები, მაგრამ რეალურად ქრისტიანები არ ვართ. და აი ეს კულტურული ქრისტიანობა არაფერს არ შველის. იმიტომ რომ იმისათვის, რომ ჩვენნაირ ქვეყანას ქონდეს გადარჩენის შესაძლებლობა დღეს სამყაროში, როდესაც დღევანდელი სამყაროს აი ჩვენ საბჭოეთში გავიზარდეთ და თითქოს ახალი არაფერი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ვიყავით იმ წნეხის ქვეშ, რასაც ეს ბოლშევიზმი, სატანური რაღაცა საშინელი წნეხი ქვია. მაგრამ დღევანდელ დღეს რო უყურებ მე პირადად სოფლიოს რო შევხედოთ, დღეს უფრო არის ისეთი დრო, რომ ყოველთვის ესე იყო, აბა სამყაროში სხვანაირად როგორ იქნება, ეს სოფელი ბოროტებაშია ჩაზირული, მაგრამ ვის ხელში ძალა, ის იმარჯვებს და ჯერ ვერ გაურკვევიათ ვის ხელშია ეს ძალა. და ამიტომ პრობლემების მოგვარების ძალისმიერი მეთოდები ყველაზე მეტად მოდაშია დღეს, ასე შეიძლება ვთქვა. ჩვენ ძალა არ გვაქვს. ნუ ვიფიქრებთ, რომ ამას მარტო ობიექტური მიზეზი აქვს. აუ ცოტანი ვართ და აბა რა ვქნათ. ეს ცოტანი რო ვართ, ამასაც თავის მიზეზები აქვს და არა მხოლოდ ობიექტური. ამას თავის სუბიექტური მიზეზებიც აქვს. რომ იყო დრო, რომ ჩვენ ცოტანი არ ვიყავით და არც სუსტები არ ვიყავით. ეს არის მე-12 საუკუნე. ჩვენ ცოტანი რო ვართ და სუსტები, ამას მარტო ობიექტური მიზეზები არა აქვს. ამას სუბიექტური მიზეზები აქვს.
ვინ ჩვენი ქვეყნის ისტორია ბოლო 400 წლის განმავლობაში მაინც იცის, ენა არ მოუბრუნდება და ვერავის ვერ დააბრალებს ჩვენ ასეთ სიტუაციაში რო ვართ. Ვერ მოგიბრუნდება. ეს ახალი ბოლო 30 წლიანი პრობლემა კი არ არის. ეს არის 400, 500 წლიანი პრობლემის წინაშე ვდგავართ ჩვენ. ხო, ნუ ჭვა ვერ ვისწავლეთ, 5 საუკუნე ცოტა არ არის. Da, amitom ჩვენ დღეს ვართ ის რაც ვართ, აი ესეთები. ხო და აი ამ დღევანდელ სამყაროში, სადაც მხოლოდ ძალის ენაზე ლაპარაკობენ და სხვა ენა უბრალოდ არ არსებობს. უბრალოდ არ არსებობს. დიპლომატიის ენაც კი აღარ არსებობს უკვე. აი აქ როგორ უნდა გადარჩეს ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა და მოდი როცა ეს ზოგადი ფრაზები ხანდახან სადღეგრძელოსავით ისმის Tava konkretot, çeni şülebi da şüli şülebi, rogorna kadar çine. Ki, ari, erteti gamu savali es, ari, gayiksine nam kweğni da. Magram, ramdeni carmuna gavikset, çen gakse ulebiz gui nakhavs. Ver ari an kargat, versat. Kolgan uçhot khar, kolgan khizani khar. Arsa dara khar, imatiyani, sada tsukhovru. ყველგან სტუმარი ხარ. ხო, ეს ერთი და ნუ არსებობს კიდე რაღაცა ღირებულებები, რომელიც არ გიშვებს, ან თუ გიშვებს, მე რეკტანჯავს. და თუ კტანჯავს, ცუდია და თუ არ კტანჯავს და არ გედარდება, ესეც ცუდია. ყველაფერი ცუდია. ხო, და აი კითხვაც რო გავსვათ, რა უნდა ქნას ჩვენნაირმა პატარა ერმა. Რითი და როგორ უნდა გადარჩეს? უფლის ძალი და მადლით იტყვის სადღეგრძელოს რიგითი ქართველი სუფრაზე. ჩვენი სალოცავები გულში მჯიხს დაიტყავს. Და ნეტა მარტო სუფრაზე იყოს ეს პრობლემა. სუფრაზე ხა კაცი რო დავლებს სადღეგრძელოს იტყვის და ჩვენ სალოცავებს გავმარჯოსო იტყვის და აბა როგორო და ეს კიდე არა უჭირს. მაგრამ როცა სადღეგრძელოს დონეზე ხდება ჩვენი უმთავრესი ღირებულების წამოწევა წინ უმაღლეს ვთქვათ ინტელექტუალურ თუ სახელმწიფო წრეებში, სადაც პასუხისგებლობით დატვირთული არიან ადამიანები. აი, იქ თუ ესია, ეს უკვე სერიოზული პრობლემაა. თუ პასუხისგებლობით დატვირთულ ადამიანებშიც ვერ არის გაცნობიერებული, რას ნიშნავს იყო ქრისტიანი. რომ ეს არ არის სადღეგრძელო, რომ ეს არ არის უფალი მოგხვედავს, აბა როგორ იქნება ისე? ეს არ არის, სხვა რამე აქვს საჭირო. ქრისტიანობის გაგება ძალიან რთულია. მე დღესაც ვესაუბრე ერთ ადამიანს, რომელიც უცხოეთში ცხოვრობს. უცხოეთში, ისლამური გარემოა იქ. Da ქართველია და მას უნდა რომ ქრისტიანული ცხოვრება დაიწყოს. Და აღმოჩნდა რომ და ეს მარტო ის არ არის, ეს არის უამრავი ადამიანი. ჩვენ აქ ხვდებით, საქართველოში ხვდებით ადამიანებს, ეკლესიურად მაცხოვრებელ ადამიანებს, რომლებსაც წარმოდგენა არ აქვთ რა არის ქრისტიანობა. ვინ არის იესო ქრისტე? დღესაც კი არსებობს ესეთი ადამიანები. აგე დღეს ერთი ჩვენი მეგობარი ხვდელი გვესაუბრებოდა მისი ნაცნობი ერთი წლების განმავლობაში აღსარებელი მაზიარებელი არის ის რომ ქრისტე ღმერთია, არის ის. და ამა რო უთხრა ქრისტე ღმერთია, ამასაც არ დაუჯერა მღვდელსაც. სხვა მღვდელთან გადაამოწმა. კიდე კაი ამა რო უთხრა ღმერთია, თორე დავიღუპებოდი. ხო და აი ამ გარემოში ადამიანს არ ქონდა ქრისტიანული სახელმწიფოება და ქრისტიანული ცხოვრების დაწყება უნდოდა. Საქმე იმაშია, რომ ადრეს გვისაუბრია, მონოთეისტური სარწმუნოებები, აბრაამისეული რელიგიები ადვილად გასაგებია, როცა ის არ არის ქრისტიანობა. იუდაიზმიც ადვილად გასაგებია და ისლამი გაცილებით კომფორტულია, იმიტომ რომ იუდაიზმი ძალიან რთულია თავისი უამრავი წესებით და კანონით. Და თან რაღაცა ერთი ეთნოსის რელიგიაა, ხო? ეს ებრაელების რელიგია, რომელმაც ისტორიულად გამოიტანა საქამდე თავის სარწმუნოება, მაგრამ აი ისლამი არის საყოველთაო საზოგადო და გასაგებად მარტივი
ადამიანებს ეიოლებად ღმერთი არის სამყაროს შექმნა და შენ მის წესები კანონები შეასრულე და 60-ს დაემკვიდრებ. Ну, თუ არ შეასრულებ, შენ თავს დააბრალებ და ჯეჯხეთში აღმოჩნდები. Ძალიან მარტივია. ღმერთი ერთია და წესი და კანონიც ერთია ყველასთვის და დამთავრდა. როცა ადამიანებს ესეთი მითუმეტეს ესეთ კულტურულ გარემოში რო არიან და ქრისტიანობაზე რო ესაუბრები, ეს არის მთელი ტანჯვა ჩემთვისაც და მათთვისაც, იმიტომ რომ ურთულესია ქრისტიანობა. Და ურთულესი ძირითადად ორი მიმართულებით. Ბევრი მიმართულებით, ბევრი, მაგალითად თავისუფლების მიმართულებით. ძალიან მარტივად მოაგვარეს ეს პრობლემა სხვა რელიგიებში. ადამიანი რა თავისუფლებაზე ლაპარაკობ? ღვთისნება არის აბსოლუტური და დომინანტი. Şen მხოლოდ იმას აკეთებ და ისე ფიქრობ და ისე იქცევი, როგორც ღმერთისნება. Şen შენი თავისუფლება სად არის? ძალიან მარტივია, ლოგიკურია. Და ქრისტიანობა გირთულებს ბჭყალებში. ღმერთისნება აბსოლუტურია. Dominantia, მაგრამ შენ თავისუფალი ხარ მაინც და ეს როგორ უნდა ახსნა და გაიგო, ეს არც ისე იოლია. Და რა, პრაქტიკაში არ ერევათ ხოლმე ღვთისნება, მაგრამ ჩემინება სად არის ადამიანი ფიქრობს და არის ამ ტანჯვაში. Ღმერთი ერთია, ქრისტიანობა გეუნება, მაგრამ მამაზე და სულიწმინდა სამპიროვნება. Მე ვხსნით, რომ ეს ერთი და ეს სამი რიცხვები და რაოდენობა კი არ არის ღმერთის არსებობის, ღმერთის ყოფიერების ასეთი ფორმა. წად და გაიგე, რაზე ველაპარაკები. ადამიანს ფილოსოფიურად ერთი წიგნი არ წაუკითხავს და როგორ უნდა გაიგოს? Და მე ღმერთი განკაცნა, ეს ძველი ქართული სიტყვა განკაცნა ხო საერთოდ არ ესმით ადამიანებს, რას ნიშნავს? ხოდა გესმით, ეს რა ხამხელა პრობლემების წინაშე დგას ადამიანი და ადამიანი რომელიც ესე გულარხეინად ცდილობს რომ იყოს ქრისტიანი, მაგრამ დიდ სანთელს დაიჭერს ტაძარში დადგება და მორჩა გონია ქრისტიანი. ეს ყველაფერი უნდა გაცნობიერებული კონდეს, იმიტომ რომ ეს თუ გაცნობიერებული არა გაქვს, შენ რომ მოუნათლავ იყო, შენ მონათლას არ შეიძლება, იმიტომ რომ სანამ ადამიანი მოინათლება, მან უნდა იცოდეს რა წამს. რა წამს? ზუსტად უნდა იმ წამსი უნდა იცოდეს თავისი ახსნა განმარტებებით და შესაბამისად უკვე უნდა ცხოვრობდეს და მერე შეიძლება მისი მონათულა. ესე იგი, თუ ადამიანს არ შეუძლია ამის რაღაცა დოზით გაგება მაინც, ამ ურთულესი რაღაცა ჩვენი გონებისათვის მიუწვდომელი დოქტრინის გაგება თუ არ შეუძლია, მისი მონათულაც არ შეიძლება, რა ქრისტიანობაზეა ლაპარაკი. და როცა ადამიანს ეს არც აინტერესებს, აი არ აინტერესებს და მორჩა. აი დღეს ავიკითხეთ ლუკას სახარებაში, რომ ესე იგი ჰეროდე მეფე გახსოვთ, იოანეს თავი მოკვეთა, რაღაც ნაწილის მეფეა, ისრაელის მეოთხე მთავარია. მეფე გონია თავი, იმიტომ რომ სინამდვილეში რომაელები მართავენ იუდეას და რაღაც მეოთხე ნაწილის მეფეთ თვითონ დასვია, თავი გონია მეფე. ამაში კი იყენებს თავის ძალაუფლებას. ამაში იყენებს, რომ წმინდას თავი მოკვეთა, იოანე ნათლისმცემლის თავი მოკვეთა. და ახლა როცა ქრისტეს მოღვაწეობა ესმის და გახსოვთ რა ფანტასტიკურ რაღაცებს ყვებიან. ან იოანე ნათლისმცემელი მკვდრეთით აღსდგა, ან ილია წინასწარმეტყველი მკვდრეთით აღსდგა. ესე იგი ათასდერი ფანტასტიკური იდეებია და ფიქრობს ახლა ეს ეროდეს, ნეტა რა ხდება, ნეტა როგორ არის და უნდა რომ ნახოს ახლა და დაელაპარ ფოკუსის ხილვა უნდა. ამბობენ, უი, სასწაულებს ახდეს, რა მაგარია. აბერთი მანახე, მანახე ბიჭო, ერთი რამე სასწაული მოახდინე. აი ამ დონეზეა. გახსოვთ ჯვარცმული უფლის წინაშე რო დგარნან და წყურის რო ამბობს და ვიღაცა რა მოვა რომ ძმარი მიაწოდოს ზმრიანი ღრუბელი და გააჩერებენ მაიცალე არ დაეხმარო ღმერთი სახელს ახსენებს იმათ ილიას სახელი გონიათ იმიტომ რომ იქ გვგვანან ეგ სახელები და აბა ვნახოთ ილია თუ არა მოვა მის დასახმარებლად და რატო აინტერესებთ იმიტომ რომ ილია ხო იციან რომ ცეცხლოვანი ეტლით იქნა ახტაცებული და ხა ცეცხლოვანი ეტლის ნახვაც უნდა ილიას ნახვაც უნდა ერთობიან ადამიანები ღმერთი მოვიდა. ეს მათის არწმუნობიდან ძველი აღთქმიდან შორს ხომ არისო, ეხო ნაწინასწარმეტყველები ხო, წინასწარმეტყველებები ხო არსებობდა, ხო უნდა ჩაწვდომოდნენ, ხო უნდა გაეგოთ რა წამდათ, ხო უნდა ცოდნოდათ. არიციან რა წამთ. არიციან. ამიტომ ვერც ცნობენ, არ შინაგანი მდგომარეობა აქვთ ასეთი და გასართობათ უნდათ ეს ყველაფერი. ღმერთი მოვიდა, გაიმეტეს სასიკვდილოდ. მანამდე იოანე გაიმეტა სასიკვდილოდ, თან ნახე ცინიზმი, პატივს სცემს, მისგან დარიგებებს იღებს იროდი იოანესგან. და პატივს სცემს და მაინც თავი მოაჭრა. წარმოგიდგენიათ, აი რა უბედურებაა ეს ყველაფერი და
ადამიანად მოსული ღმერთს არათუ ვერ ცნობენ, არამედ მისით გართობას ეძებენ. ამასოფლის სულს არ შეუძლია ქრისტეს შეცნობა. ეს ის იუდეა, რომელსაც ამავე დროს თან უნდა რომ რომის ესე იგი აი ამ ბჭყალებიდან კინის მარწუხებიდან განთავისუფლდეს და ღმერთს ვერ ცნობს. Და შედეგი როგორი იყო, კი იცით. საშინელება დაემართათ მერე იგივე რომის ამ რკინის მარწუხებიდან. გამომდინარე რა უბედურება მოეწიათ. Და უფლისაქციელი როგორია? Უფალი ესეთ რამეს აკეთებს, წაიყვანა მოციქულები, გაშორდა ამ ყველაფერ ადგილს, ხოლო ვისაც ღვთისძიება უნდა, ისინი მისდევდნენ მას და მან ისინი მიიღო და ღვთის სასუფევლისათვის ესაუბრებოდა. აი აქაც ჩანს, რომ ისინი ვისაც ევალებათ, რომ ისრაელი ანუ ღვთის რჩეული ერი გადაარჩინოს ეროვნულათაც, სახელმწიფოებრივათაც, რელიგიურათაც, ისინი ერთობიან ღვთის განკაცებით, აი ამ ყველაფრით ერთობიან, რელიგიური სულიერი საკითხებით ერთობიან. ხოლო უბრალო ხალხი, ვისაც უნდა, რომ მართლა ღმერთი ეძებოს, ისინი ხვდებიან ქრისტეს ინტუიციურად, მას მისდევენ და მისგან ღვთის სამეფო შესახებ საუბარს ისმენენ. და მრავალი მათგანი გახდა მისი მოწაფე, ვიცით. აი ეს მდგომარეობა ხო ხვდებით, რომ არ წერია, იმიტომ არ გვეკითხება, იმიტომ რომ ჩვენ ისტორიაში რაღაც გაკვეთილს გვიტარებს წმინდა წერილი. ეს ჩვენთვის ისტორიაში მომხდარი საკითხებია, მაგრამ მithumates ლუკას სახარებაში ამბობენ, რომ ძალიან ესეთი უზუსტესად აქვს ისტორიული ფაქტები აღწერილი. ჩვენთვის ეს ისტორია, რომელიც რეალურად მოხდა, იგავური სახეა და ამასოფლის სულის წარმოჩენა ხდება. აი ეს არის ამასოფლის სული, სულ თავი და ბოლო. მთელი სამყარო წესია და მთელი უბედურება ის არის, რომ საქართველოს ასია. საქართველოს ასია. ჩვენ ვერთობით. ვერთობით ჩვენი რწმენით, ვერთობით ქრისტიანობით, ვერთობით სახელმწიფოებრიობით და ეროვნულობით და რავი, აი ყველაფრით ვერთობით. შედეგი არის ის, რაც არის. და კიდევ მეორე, ბოლო 30 წელი არ ვერთობით. ბოლო 400-500 წელია ვერთობით. საუკუნეებია ვერთობით. რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ამ მდგომარეობიდან ამოვიდეთ? პირველ რიგში ის, რომ ხელის გაშორას თავი დავანებოთ და ვთქვათ, რომ აი ესენი ამათი გადასაწყვეტია, ამათი გასაკეთებელია, როგორ იქცევიან. იქცევიან, იქცევიან. ხელის გაშორაზე ამ შემთხვევაში რომ დავანებოთ თავი, გულისხმობ არა იმას, რომ ეს არასწორი საქციელია და განკითხვა. არამედ აზრი არა აქვს, თორემ განკითხვაც არის და არც ეს არ ვარგა, მაგრამ აზრი არა აქვს, იმიტომ რომ ყველა თავის თავს უნდა მიხედოს. კორნალო განიკურნე თავი თვისი. შეუძლებელია სხვა ადამიანი გახადო ქრისტიანი. შეუძლებელია, შენ უნდა გახდე ქრისტიანი. ხოლო ის სხვა შეიძლება გახდეს შენი მაგალითით, თუ დაინახავს, რომ შენ ანათებს შინაგანად. ხოლო სხვას რო აიძულებდე, რომ ის გახდეს ქრისტიანი, ანუ ქრისტეს შეიმეცნოს მართლა, ეს არის შეუძლებელი. უფალმა ესეც გვასწავლა, ნათელი იყავით ამ სოფლისა და ამ ნათელს სხვები თუ დაინახავენ და ღმერთის დიდებას დაიწყებენ, ესე უნდა მოხდეს. სხვანაირად შეუძლებელი. ხო რა, რა მდგომარეობა უნდა გქონდეს ჩვენ, რომ აი ამ უბედურებიდან გამოვიდეთ? და გქონდეს ისეთი პოზიტიური განწყობა, მე რა, რომ 400-500 წელი ასე ვართ. ეხლა გამოვიდეთ ეგებ ამ მდგომარეობიდან. იმიტომ რომ პოტენცია რომ არიყოს ჩვენში, ჩვენ იერი აღარც იარსებებდა უკვე. აღარც იარსებებდა. ვარსებობთ. ესე იგი, თან ვარსებობთ როგორც ქრისტიანიერი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ნაწილი მოქცილდა, არა მარტო ტერიტორიულად მოქცილდა, არამედ რელიგიურად მოქცილდა. ხო, აღარ არიან, ბევრი ქართველი აღარ არის ქრისტიანი, მაგრამ რაღაც ნაწილი ხო დარჩით. ესე იგი, ჩვენში ხო ქრისტეს მისტიკური სხეული ხო არსებობს, ეკლესია ხო არის, ჩვენ ხო მისი ორგანული ნაწილები ვართ. ესე იგი, რაღაც შესაძლებლობა ჩვენში არსებობს, ღმერთი ხედავს, თორე არაფერი აღარ დარჩებოდა ჩვენგან. რასაჭირო ვიქნებოდით, მოდი ესე ვთქვა. რასაჭიროა საერთოდ სიცოცხლეც კი და დაბადებაც კი, თუ გარდაცვალების მერე ღმერთს ვერ ნახავ. აი რასაჭიროა? ვისთვის არის ეგ საჭირო? ზოგადად ღმერთს ყველა ადამიანის იმედი აქვს და ყველა ადამიანის გულთან მუშაობს. თქვით,
წარმართებთანაც და ურწმუნოებას, ურწმუნოებთანაც, მაგრამ მithumetas ჩვენთან ხო იმუშავებს, ჩვენს გულთან ხო არის, ესე იგი ჩვენი იმედი აქვს. Რა არის ჩვენთან საჭირო და აი დღევანდელი პავლე მოციქულის ფილიპელთა მიმართ ეპისტოლეში კიდევ ერთხელ ჩანს რა არის საჭირო. აი პავლეს სულია საჭირო. პავლე არის ცეცხლი. პავლე არის აი ყველა არ ხატავენ ხოლმე მახვილით ხელში. ხო ის პავლე მახვილით ხა ანუ ხმლით ხელში იხატება. იმიტომ რომ ისი სიტყვა არის მახვილზე უფრო მჭრელი. ყვეთს პირდაპირ ყველაფერს. ა ვერაფერი ვერ უდგება წინ. პავლეს სიტყვები ისეთია. მხოლოდ აი ასეთი ცეცხლი გვჭირდება ჩვენ. სხვანაირად შეუძლებელი ამ მდგომარეობიდან გამოსვლა. და ეს არის ქრისტიანების საკეთებელი, ამას სხვა ვერ გააკეთებს. ეს ჩვენი საკეთებელია. ჩვენი ერის გადარჩენა ამ შემთხვევაში თუ ერზე მიდგა საქმე. იწყება სულიერებით, იმ მუხტით, რომელიც ჩვენ სულში უნდა იყოს. და ზოგს ეს მოეჩვენება ახლა რაღაც ქრისტიანულ იდეოლოგიას გვთავაზობსო. ქრისტიანობა ვერასოდეს ვერ იქნება იდეოლოგია. ქრისტიანობა არის თითოეული ადამიანის გადასაწყვეტი. ვერავინ იდეოლოგიურად თავზე ვერ მოგახვევს ქრისტიანობას, ის ქრისტიანობა აღარ იქნება. მაგრამ აი ეს ცეცხლი ჩვენში რომ უნდა იყოს, ეს კიდე უფალმა თქვა, მოლოდი ცეცხლის მოფენად ქვეყანას აზედა და მინდა რომ ეს ცეცხლი აწვი აღეგზნას და ეს ქვეყანა ჩვენი თითოეული ადამიანის გულია. დაინახეთ პავლე მოციქული როგორია. იხარეთ ძმანო უფალში. პავლე მოციქული არაფერს არ ლაპარაკობს საკუთარი გამოცდილების გარეშე. აი მას უხარია და საუბრობს და გვასწავლის რამდენიმე ადგილას ხო ამბობს, მათ შორის ფილიპელთა მიმართ ეპისტოლეში ამბობს მომბაძეთ, გვეუბნება, მომბაძეთ. კადნიერება კი მისი მხრიდან, მაგრამ მას აქვს ამის უფლება, იმიტომ რომ მასში ღმერთი ლაპარაკობს. იხარეთ ძმებო უფალში. და აი ნახეთ, მისი აი აბსოლუტური შეუგუებლობა უღმერთობისადმი განსაკუთრებულად, როდესაც ეს უღმერთობა ვლინდება ეკლესიაში. ნახეთ რა სიტყვებია. ერიდეთ ძაღლებს, ერიდეთ ბოროტის მოქმედთ. როგორია? ძაღლებს უწოდებს და ბოროტებს უწოდებს იმ ადამიანებს, რომლებიც ეკლესიაში ქრისტეს ვერ ხედავენ და ქრისტიანული სარწმუნოება გადაუქცევიათ გარეგან წეს შეულებებად. აი მას აკეთებს. ამ ადამიანებზე საუბრობს. ისინი ვინც ქრისტიანობის სახელით ეკლესიაში არიან და ქრისტიანობა ცოცხალი ღმერთის ძიება და ცოცხალი ღმერთის სახურება გარეგნულ წეს შეულებამდე დაყავს, რიტუალამდე დაყავს, იმას პავლე მოციქული ძაღლებს და ბოროტის მოქმედ უწოდებს. ხედავთ რა მკაცრი შეფასებაა. უფალიც უწოდებს ძაღლებს, გახსოვთ. არ არის წესი შვილებს წავართვა ძაღლებს მიცო, მაგრამ ვინ არიან ეს ადამიანები? წარმართები, ანუ რომლებსაც ცოცხალი ღმერთის წარმოდგენა არ აქვთ. გახსოვთ ის დედაკაცი, მაგრამ რომელიც მერე ისეთ იმდაბლებს თავს, რომ ეს ქრისტიან გაოცდება და ანუ ქრისტესადმი საოცარ რწმენას ინტუიციურად არიფერი არიცის, წარმართია, მაგრამ ინ შინაგან ინტუიციით, იმიტომ რომ თავდაბალია ქრისტეს, მისი გული ქრისტეს ცნობს და უფალი აქებს მის წმენას. მაგრამ ამ შემთხვევაში ხედავთ, რომ ცოცხალი ღმერთის ადმი ღმერთის ვერ დამნახავი და შესაბამისად ურწმუნო ადამიანს ძაღლებს უწოდებს, მაგრამ აქ პავლე მოციქული ეკლესიის წევრებს უწოდებს ძაღლებს, რომლებმაც კიდევ ვიმეორებ, ცოცხალი ღმერთის სახურება შეცვალეს რიტუალური წესი და კანონი და რიტუალი და წესი კანონი უფრო მაღლა დააყენეს ვიდრე ცოცხალი ღმერთი. ჩვენ სულით ვემსახურებით ღმერთს, ახალს არაფერს არ ამბობს. ღმერთი სული სულია და სულითა და ჭეშმარიტებით თაყვანისმცემლებს ეძიებს, როგორც უფალი ამბობს იოანეს სახარებაში. სულით ვემსახურებით ღმერთს და მე ნახეთ როგორი სიტყვებია. ქრისტე იესუთი ვიქადით და ხორცი არ ვამყარებთ იმეც. იმიტომ რომ რიტუალური მსახურების მთავარი თანამონაწილე ატრიბუტიკა ხორცია. ხორციელ მსახურებაში ესე გულისხმება. ხორცი არ ვამყარებთ იმედებს, რომ ეს წესი შევასრულე, ეხლა ეს წესი შევასრულე, ეხლა ეს წესი ამდენი მიმარხული, ამდენი ლოცვები წავიკითხე, თქვა და ასე შემდეგ, უამრავი წესი არსებობს ქრისტიანობაში. სიკეთე გავაკეთე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ცუდი კი არ არის. ეს ყველაფერი კარგია. კარგია, თეოლოგიური განათლება მივიღე, სულ ავიწყდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თეოლოგიური განათლება პრაქტიკის გარეშე. ეს ყველაფერი კარგია, მნიშვნელოვანია, მაგრამ ამაზე იმედს არ ვამყარებთ, იმიტომ რომ ჩვენი სიქადური მხოლოდ და მხოლოდ იესო ქრისტეა. სხვადასხვა ვერ ვემსახურებით
შინაგანაც სულით, ანუ თავისუფლებით ღმერთს ვერ ვემსახურები. ეხლა მისი პოზიცია როგორია ნახეთ. რა ჩემთვის სასარგებლო იყო მაზარალებს მე, ანუ ჩემთვის კარგია ამ ცხოვრებაში ადამიანს ბევრი რამე უნდა. და თითქოს კარგია, ეს კარგია, ეს კარგია. ჩემთვის ზარალია ეს ამბობს. ყველა შეიძლება არც არის ზარალი, მაგრამ მე ჩავთვალე რომ მაზარალებს ეს, ანუ ეს მე ესე იგი ზიანს მაყენებს. რატომ? ქრისტეს გულისათვის. იმდენად კონცენტრირებულია იესო ქრისტეზე, რომ ყველაფერი სხვა მისთვის ხელი შემშლელია. ყოველივე დანარჩენი ზარალად შემიდას ხავს იმ უზენაეს სიკეთესთან შედარებით, რასაც ქვია ჩემი უფლის ქრისტეს შეცნობა. აი ამას რომ ამბობთ ხოლმე, რომ ჩვენი სულიერი ცხოვრება ნელ-ნელა უნდა დავიწროვდეს, იმიტომ რომ ის კარები, რომელზეც ამბობს, მე ვარ კარი, ქრისტე ამბობს, მერე გვეუბნება, ეს კარი არის ძალიან ვიწრო და მრავალი ეძებს გახსოვთ, ვინ ეძებს? ურწმუნო ხო არ ეძებს? არაქრისტიანი ხო არ ეძებს? ქრისტიანი ეძებს. აი მრავალი ქრისტიანი ეძებს, ანუ მეძებს გეუბნება და ვერ მოპოულობს. რატომ? იმიტომ რომ შესაძლებელია, ჩვენ ხო ვიცით საკუთარი გამოცდილებით, რომ შეიძლება გერქვას ქრისტიანი ყველაფრით, მაგრამ არ იყოს შენი ცხოვრება კონცენტრირებული იესო ქრისტეზე. და თუ ასია, ვერ პოულობ მას, იმიტომ რომ ის კარები ძალიან ვიწროა და ძალიან პატარა. აი ეს სიმბოლური სახეა. ხო და აი ნახე პავლე მოციქულის შინაგანი მდგომარეობა ესეთია. ყველაფერი სისულელად ჩათვალა მან. ზიანის მომტანად იმ უზენაეს, ანუ უმაღლეს სიკეთესთან შედარებით, რასაც ქვია ჩემი უფლის ქრისტეს შეცნობა. მთელი ცხოვრება მისი კონცენტრირებულია ქრისტეს შეიმეცნოს. ანუ რას ნიშნავს? რასაც ვამბობთ ხოლმე, პიროვნული ურთიერთობა, კომუნიკაცია ქრისტესთან. ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს შეუძლებელია შინაგანი ლოცვის გარეშე. არაფერი არ გამოვა ლოცვის გარეშე. კი, ბევრი ადამიანი ცდილობს იყოს ქრისტიანი, გონებისმიერი ლოცვას გვერდი აუაროს. მე არ მინდა ვიყო პრეტენზიული და არ მინდა ვინმე გავიკითხო, მაგრამ მე არ მჯერა. ჯერა ერთ შემთხვევაში, თუ ადამიანს მოწამეობრივი ღვაწლი აქვს, თუ ადამიანი მოკვდება ქრისტესთვის, კი, მაშინ კი, იმიტომ რომ სიკვდილის მომენტში, როცა ქრისტესათვის ადამიანი კვდება, ის კონცენტრირდება მთლიანად ქრისტეზე. მაშინ კი, და მე ღმერთი მასაც ძალას აძლევს, მაგრამ თუ ადამიანი ლაითად, უკაცრავად ცხოვრობს და არ არის მისი ცხოვრება კონცენტრირებული იესო ქრისტეზე, რომელიც შეუძლებელია შინაგანი გონებისმიერ ლოცვის გარეშე, მე არ მჯერა. მეტად ვწდებოდე, მაგრამ არ მჯერა. არ ვიცი როგორ ხერხდება ეს, იმიტომ როგორც კი მოინდომებ სიღრმისეულ გონებისმიერ ლოცვას, რომ შეიმეცნო ქრისტე რეალურად, იმ წამსვე წააწყდები იმ ტყვიის კედელს, წმინდა სოფრონირობა რომ ამბობს ინგლისელი. ვერაფერს ვერ უზავამ კედელს. მხოლოდ მაშინ მიხვდები, რომ შეუძლებელი ამ კედლის გარღვევა, თუ უფალმა წყალობა არ მოქცა. იღუპები. რეალურად შენ თავს ხიბლში ამყოფებდი, გეგონა რომ ქრისტიანი იყავი და როგორც კი მოინდომე, გულშია საძიებელი, იქავ დგავა რო, მადლისყარო იქ იქნებაო, უნდა მოუხმო და კარები გაიღება, აბა დავიწყე. დაიწყებ და აღმოაჩენ რო 1000 წელი როიცოს ხო არ გეყოფა, არაფერი არ გამოგივა. და მაშინ იწყება ნამდვილი სინანული. მაშინ იწყება ნამდვილი კონცენტრირება ქრისტეზე. სხვადასხვა ადამიანი ამას ვერ ხვდება. მე აგზელებს ყველაფერი ნაგვად მიმაჩნია. წარმოგიდგენიათ როგორი სიტყვები აქვს. ყველაფერი ნაგავია ამბობს. რატომ მიაჩნია ყველაფერი ნაგვად? იმიტომ რომ მას უნდა რომ შეიძინოს იესო ქრისტე და ვიყო მასში და მასთან ერთად. ეს აღთქმა ჩვენ დადებული გვაქვს. რაოდენთა ქრისტეს მიერ ნათელ ვიღებია. ესეც პავლე მოციქულის სიტყვებია გალატელთა მიმართ ეპისტოლეში. რაოდენთა ქრისტეს მიერ ნათელ ვიღებია, ქრისტეს შეგვიმოსიეს. ალილუია. ეს პავლე მოციქულის სიტყვებია, ოღონ ამას ახლა სხვანაირად ამბობს. ყველაფერი ნაგავია. მე მიმაჩნიავ, თანახე როგორ ამბობ, ყველაფერი ნაგვად მიმაჩნია. რატომ? იმიტომ რომ შენ ეტყვი რომ კი, მაგრამ რო ეთქვა რომ ყველაფერი ნაგავია, ეთყოდი რომ ეს ხო არ არის ნაგავი. და პავლე ამბობს მე მიმაჩნია რომ ყველაფერი ნაგავია და არ ვენდო პავლე მოციქულს.
მაგრამ არა ჩემი სიმართლით, რომელიც არის ჯულისაგან. ახლა ისევ გარეგან ქრისტიანობაზე ლაპარაკობს. ჩემი სიმართლე, რატო? აღვასრულე ეს. მათ შორის სამშობლო სიყვარული, მოყვასის სიყვარული. ამას ვაკეთებ, რამდენ რომ ეს ვაკეთებ, კაცო. Და ვჯელობ და დავჯექით და ინტელექტუალურ წრეში ვძელ სამშობლოს გადარჩენაზე ვზრუნავთ. ახლა რა ხართ, კაცო, ეს გეოპოლიტიკური სიტუაცია როგორია და აგერ რა პრობლემები გვაქვს და მთელი ამბები და შევეხოთ ეკლესიასაც, ჩვენ სტაძრებსაც, დაკარგულ ტერიტორიებსაც, ეხლანდელ დაკარგულს თუ ძველად დაკარგულს და ვიმსჯელოთ ესე. ჩვენი სიმართლე შევხედოთ, მაგრამ პავლე ამბობს, რომ ჩემი სიმართლე არა, რომელიც რჯულისაგან არის. ჩვენ რომელი რჯული გვაქვს? ჩვენი ქრისტიანული კულტურა, ეროვნული ღირსება, ქართველობა, ეს ჩვენი სახელმწიფოებრიობა, დავით აღმაშენებელი, რუსთაველი, აი ეს გვაქვს ჩვენ, ჩვენი გრიგო ხანძთელი და ეს ჩვენი სალოცავები, სადღეგრძელო, კიდე სადღეგრძელო, რეალურად და რეალურად აი ეს არის. ეს არაფერს არ მაძლევს, პავლე მოციქული ამბობს. ეს არის ჩემი სიმართლე. მე ვხედავ ეს სამყაროს და მომწონს და ამაყობ და ღირსება ეგეთი და პავლე ამბობს არამედ იმ სიმართლით, რომელიც ქრისტეს რწმენისა და ღვთისაგან იღებს დასაბამს. აი ამ ქრისტეს რწმენაზეა დაფუძნებული. ისევ აცოცხლებს ქრისტესადმი რწმენას. და მე აგძელებს, რათა შევიცნო ისიც, ანუ ქრისტე, ისევ იმაზე გადადის, შევიცნო, უთხრა, შენა ხარ, უფალი მეტყვის, ხო, მე ვარ, აი, როგორ სიმონ ახალ ღვთისმეტყველის ცხოვრებაშია, ეცხადება უფალი და, უფალო, შენა ხარ და, ხო, და მე გადაამოწმებს მოძღვართან და, უფალი იყო და მოძღვარიონება, ხო, უფალი იყო, როცა სიმონ ახალ ღვთისმეტყველი ახალგაზრდა იყო. გესმის, აი ამაზია საუბარი და, რათა შევიცნო ისიც და მისი აღდგომის ძალაც. აღდგომა ქრისტესი ვიხილეთ, დღესაც ვიტყვით წირვის ბოლოს. მისი აღდგომიზალა მე თეოდორე მუნა შევიგზნო, თორე გრიგო ხანძთელს შეგზნებული ქონდა, ეს გრიგო ხანძთელია და მე არ უნდა შევიგზნო, შენ არ უნდა შეიგზნო და ამბობს შევიცნო ისიც და მისი აღდგომის ძალაც და ნახე და თანაზიარობაც მისი ვნებებისა. ქრისტეს წყულებს ვატარებს, სხვა ადგილად ხო ამბობს პავლე მოციქული. ანუ მე მისი ერთგული ვარ. ემსგავსო მის სიკვდილს, პავლე მოციქული ამბობს. ცეცხლი არ არის ეს ადამიანი. აღდგომაზე ლაპარაკობს, რომ ეს აღდგომის ძალას ვეზიარო ჩემში, განვიცადო ერთით აღდგარი ქრისტე, განვიცადო ჩემში, ვეზიარო მის ვნებებს და ემსგავსო მის სიკვდილს, ანუ მზად არის მოკვდეს ქრისტესათვის და მოკვდა კიდევაც ქრისტესათვის, თავი მოაჭრეს თავი, მახვილით. და ამრიგად მივწვდე. და ნახეთ რას, რატო აკეთებს ამას ყველაფერს? ამრიგად მივწვდემ კუდრეთით აღდგომას. უკვე საკუთარ აღდგომაზე საუბრობს. დიახ, მიველტვი მიზანს, ღვთის უზენაესი მოხმობის პატივს იესო ქრისტეში. აი მიზანი, ჩემი მიზანი ამბობს პავლე მოციქული. ამ ყველაფერით მიველტვი მიზანს, ჩემი მიზანი იესო ქრისტე ამბობს. ეს არის ჩემი მიზანი. ხანდახან არის ხოლმე, რომ კითხვა სვამე, რომ ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ამაში სხვა ანგარებაა, მე ამ ყველაფერს იმიტომ ვაკეთებ, რომ აი ქრისტესთან ერთად აღვდგე და მასთან მარადიულად ვიცხოვრო. ღმერთმა საერთოდ სამყარო ჩვენთვის შექმნა და ადამიანთა ჩვენთვის მოვიდა და ძიახა ჩვენი სურვილია, რომ მასთან ვიყოთ. ოღონ აქ ანგარება არ გამოვა და არ იქნება. და რატო? იმიტომ რომ შენ რომ ქრისტესთან იყო, მისნაირი უნდა იყო. და როგორია ის? კარგად ნახოთ, ჩავიხედოთ წმინდა წერილში. და მისნაირად ვიცხოვროთ, ამიტომ პავლე მოციქული მარტო მის აღდგომაზე კი არ საუბრობს, არამედ მის სიკვდილზე საუბრობს და ამ სიკვდილთან თანაზიარობაზე საუბრობს. ანუ თავგანწირვაზე საუბრობს, რაც გააკეთა კიდევაც მან რეალურად თავის ცხოვრებაში. აი ეს ცეცხლი, რაც პავლე მოციქულს აქვს, არის ერთადერთი, რაც ჩვენ ქვეყანას 400-500 წლოვანი ამ ჩაკეტილი წრიდან გამოიყვანს და თუ არა ესა, ვერ გამოვალთ აქედან, მე ჩემი პატარა 60-წლიანი გამოცდილებით ესე ვხედავ, რომ აქედან ვერ გამოვალ ჩვენ ჩაკეტილი წრი და რაც არ უნდა დიდი სანთლები გვეჭიროს და რაც არ უნდა გეოპოლიტიკურ სიტუაციას კარგად, ესე იგი, განვარტავდეთ და რაც არ უნდა მაგარ სადღეგრძელოებს ვამბობდეთ, აი ეს ცეცხლი ჭირდება, რაც პავლე მოციქულს აქვს. პავლეს თავის ძროზე თავისიანებმა არ დაუჯერეს და მოიცილეს და მერე წარმართება თავი მოკვეთეს, ხო, და ჩვენ ეკლესიასაც აი ესე, რა ვიცი, მე ვფიქრობ, დიდი ხანი არ უჯერებენ.
დიდი ხანი, საუკუნეები არ უჯერება. გამოსავალი არის ამაში. მე ასე ვამბობ ხმამ, ესე ვხედავ, ესე მწამს, ესე ვცოცხლობ, ესე ვსუნთქავ და თქვენც ესე გეუბნები. ქრისტიანობა არის ცეცხლი, ამ ცეცხლს ჩვენ გულით ვატარებთ და კეთილი ვინებოთ და ეს ცეცხლი გაიზარდოს ჩვენში, მზედ გადაიქცეს და საკუთარ თავი ასე უნდა გადავირჩინოთ. ოღონ საკუთარ თავს თუ ასე გადავირჩენთ, ეს იქნება გადამდები, გადამდები. და მაშინ ქრისტიანობა აღარ იქნება ჩვენთვის გართობის ერთ-ერთი საშუალება, როგორც აი ჩვენ ნახეთ ეროდეს და მის ვიღაცებს ჰქონდათ. გართობის საშუალება. რელიგიური ცხოვრება გართობის ერთ-ერთი საშუალება. უფალმა დაგუფაროს აი ამ კრახელობისაგან. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თან. ამინ.